Კიდევ უფრო დიდხან შევინარჩუნოთ ბუნებრივი სილამაზე და უფრო მეტად გავუსვათ მას. ხაზი კარგი იქნება თუ კი რამდენიმე საათს კვირაში სილამაზის სალონში გავატარებთ და ჩვენს ვიზუალს პროფესიონალ სტილისტებს ვანდობთ. ატენის პირველ ნომერში მდებარე სილამაზის ცენტრი იზაბელა კი ის ადგილია, სადაც შეგიძლიათ თქვენ გარეგნობაზე მაქსიმალურად იზრუნოთ. Manam sanam chems garegnobas vandob silomezis tsentr izabelis professional stilist da shegaxsenebt rom dges chems chatsmobaze zrunas britanuli brendi Marks & Spencer-i. ეს გადაცემა Fashion Time-ია, ესტუმრა ატენის პირველ ნომერში მდებარე სილამაზის ცენტრ Isabelle's და მისი დამფუძნებელი Isabelle ასევე გაგვესაუბრება და გვეტყვის როდის გაიხსნა სალონი, რა მომსახურებებს თავაზობთ ქართულ მომხმარებელს. ჩვენ ცენტრი დაახლოებით დაფუძნდა 1 წლის უკან. ჩვენთან არსებული მომსახურება შესაბამისად აბსოლუტურად მსოფლიო სტანდარტებს. ჩვენთან არის მაღალი ხარისხის პედიკური, მანიკური, თმის მოვლა, შეღება, ლამინირება, კერატინით გასწორება. თუ მიგიღიათ რომელიმე ცნობილ პროექტში მონაწილეობა, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ქართული ცნობილი გადაცემის წამყვანების და მონაწილეობის სილამაზეც ზრუნავდა სილამაზის ცენტრი Isabelle. დიახ, ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი პერსონალი ნამდვილად აქტიურად იყვნენ დასაქმებულები ისეთ პროექტებში, როგორც არის Fashion Week-ი, იყვნენ დასაქმებულები ასევე ცეკვან ვარსკვლავების ვარცხნილობაზეც იზრუნეს მათ. უახლოს მომავალში იგეგმება კიდევ მსგავსი მრავალი აქცია. ჩვენ დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლებთ მსგავს პროექტებთან. ვაპირებთ მომავალში გაფართოვებას. ჩვენ უახლოს მომავალში გეგმავთ რამოდელიმე ახალი ფილიალის გახსნა სხვადასხვა რეგიონებში. მის შეჭრა დავარცხნა პედიკურ, მანიკური, კოსმეტოლოგია, ვიზაჟი და მასაჟი. სილამაზის ცენტრ Isabelle-ში დაგხვდება ყველა ის მომსახურება, რომელიც მსოფლიო სილამაზის ინდუსტრიაში ოდესმე შექმნილა. რაც მთავარია, ამ სალონში პროცედურების მრავალფეროვნებასთან ერთად ევროპული სტანდარტების მომსახურებაც გაგაოცებთ. რა აქციები იქნება საზაფხულო სილამაზის ცენტრ Isabelle-ში? ესე იგი, ეს არის ხაზგასმით მინდა გითხრათ მომხმარებელთა თხოვნით აქცია გვინდა სხეულის მოვლის პროცედურაზე Perfect Body, რომელიც არის უნიკალური საშუალება 14 დღეში მივიღოთ სხეულის დახვეწილი ფორმები. ნამდვილად აპრობირებული და უკვე ცნობილი პროცედურაა ჩვენს ცენტრში. ხოს ეს პროცედურა რა ხდება ამ 14 დღეში? ამ 14 დღეში ჩვენთან ესე გაზამეს ვამუშავებს სხეულს, ვიწყებთ მერიდიანების გახსნით, კეთდება შეფუთვები, კოქტეილები, კრემები, რომლებიც ნამდვილად აძლევს ადამიანს სრულყოფილ შედეგს. ზაფხულის დადგომასთან ერთად სილამაზის ცენტრი Isabelle-ს იწყებს ერთგულ კლიენტებს ზრუნვას. Perfect Body-ის პროცედურები, რომლებიც სხეულის შეფუთვებს, სპეცკოქტეილებს და კრემებს მოიცავს, დაგეხმარებათ 14 დღეში იდეალური ფორმების მიღებასა და უკვე არსებულის გაუმჯობესებაში. რომ დილით, როდესაც სარკეში ჩაიხედავთ და მიხვდებით, რომ თქვენს გარეგნობას ხელი შეშველება არაწყენ და ნუღარ დაფიქრდებით, პირდაპირ სილამაზის ცენტრ Isabelle-ს მიაშურეთ და მიანდეთ თქვენი სილამაზე მის პროფესიონალ სტილისტებს. Why has man given such importance to pleasure?
Given this extraordinary importance of pleasure.